2012 მაისი, ბათუმი, ტურიზმისა და სასტუმრო აღჭურვილობის მეექვსე საერთაშორისო გამოფენა. ექსპო ბათუმი 2013. მონაწილეობენ ადგილობრივი და უცხოური კომპანიები: თურქეთი, ირანი, აზერბაიჯანი, რუსეთი, უკრაინა, სომხეთი, ლიტვა, ისრაელი, პოლონეთი. გამოფენის მიმდინარეობისას იგეგმება სარეკლამო საინფორმაციო ტურები, პრეზენტაციები, შეხვედრები მასმედიის წარმომადგენლებთან. Organizatoria Sakartveloshi ert-erti pirveli sagamopeno kompania Geonet Expo, romelits male akhal sagamopeno darbashi gebadijebat. Gamopenis tanaorganizatorebi arian. Sainformatsio mkhardajera. Acharis televizia.